მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნათია სონღულაშვილი ვარ, გამოშვებაში ნახავთ. Იმედის კვირის ინტერვიუ ირაკლი ღარიბაშვილთან პრემიერ-მინისტრის გზავნილები ქრონიკაში. Михаил Саакашвილმა Sky News-ის კითხვებს უპასუხა. Оскарის დაჯილდოების 95-ე ცერემონიის დეტალები რამდენიმე წუთში. Პრემიერ-მინისტრის განცხადებით უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის ჩაგდებით ხელისუფლებამ სახელმწიფოებრივად სწორი და გონივრული გადაწყვეტილება მიიღო. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ მართველი გუნდი გაუფრთხილდა ქვეყნის სტაბილურობასა და მშვიდობას, ხოლო ოპოზიციის ამოცანა იყო დესტაბილიზაცია. პრემიერმა იმედის კვირაში თქვა, რომ მტრებმა კიდევ ერთხელ წააგეს და ისინი ვერ შეძლებენ ქვეყნის დანგრევას. Კარგი რაც მოხდა, კიდევ ერთი კარგი, ერთი რომ თავში ვახსენე რომ გამოჩნდა სახელმწიფო სიძლიერე, ჩვენი სიმტკიცე ხელისუფლების და ამავდროულად ჩვენი ხელისუფლების გონიერება. Გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ ამ კანონის უგან გაწვევით, ეს ამ სიტუაციაში იყო ყველაზე სწორი სახელმწიფოებრივად სწორი გადაწყვეტილება და გონივრული გადაწყვეტილება. Ამით ჩვენ ერთის მხრივ ვაწყობთ და ვაჩვენეთ, რომ აქ არავის არ მიცემთ, არავის არ მიცემთ უფლებას, რომ რაღაც ამ რაღაც დესტაბილიზაცია მოაწყოს. Არეულობა და ქაოსი შემოიტანოს ქვეყანაში და აქ მეორე ფრონტები და 1000 საძაგლი გააჩაღოს. მეორეს მხრივ თქვით, რომ ვიცოდით რა მათი ამ ძალიან ცუდი გეგმების შესახებ. მათი ამოცანა იყო ქაოსი, მუდმივი დესტაბილიზაციის შენარჩუნება, არეულობა, შეიძლება რამოდენიმე ახალგაზრდა მოეკლათ თავადვე. და თქვით, რომ ჩვენ ამ, ასე ვთქვათ, ერთგვარი ამ ნაბიჯით მუფთხილდებით ჩვენთვის ყველასთვის უფრო ძვირფას, ჩვენი ქვეყნის სტაბილურობას, მშვიდობას და არაომის პოლიტიკას. Რამდენიმე ათეული წელია საქართველოში ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია მოქმედებს. ძალიან ბევრი NGO იქმნება ყოველ წელს. მათი საქმიანობა არის დიდი ბუნდოვანები, დიდი ბურუსით მოცული, ასე ვიტყოდ პირდაპირ, არ მოვერდები ამის თქმას. Და მათი ფინანსები და მიღებული ფინანსებით მათი ქმედები, მათი აქტივობა არის გაუმჭვირვალე. ეს ადამიანები პირდაპირ ემსახურებიან შუღლის გაღვივებას. ძალიან ბევრ პროვოკაციებში არიან ჩართულნი. ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, ინტერესი იყო შემდეგი: ჩვენი ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების ინტერესების დაცვა. და რას გულისხმობ? მე ვიგულისხმე, რომ მე აღვნიშნე, რომ ძალიან ბევრი დაფინანსება მოემართება არასამთავრობო ორგანიზაციების ანგარიშებზე. ასეულობით მილიონი დოლარი აქვს მიღებული მას შემდეგ, რაც ჩვენმა ქვეყანამ მოიპოვა დამოუკიდებლობა ხელახლა. გამჭვირვალეა მათი მიზნები, მათი აქტივობა. ჩვენ ძალიან ცოტა ინფორმაცია გვაქვს და ჩვენ ვითხოვდით მინიმალურ გამჭვირვალობის დონეს და მინიმალურ ანგარიშვალდებულებას ჩვენი საზოგადოების წინაშე. ჩვენი ამოცანა არის, ვიცოდეთ და იცოდეს ჩვენმა ხალხმა, თუ რას ემსახურება მათი საქმიანობა. აი ეს ხომ მთავარი მოტივაცია. დაარქვეს რუსული კანონი. Ისიც რომ როგორი ზნობი არენი ვარ ჩვენ ყველანი ქართველები, მიმდინარე ოკუპაციის ფონზე, რუსული ოკუპაციის ფონზე, ასეთი საკითხების მიმართ. Და თქვეს, რომ რუსულ კანონს იღებენ. Ამან, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კითხვა გააჩინა, ამას დაემატა ის განცხადებები, რომელიც შესაძლოა განვიხილოთ როგორც წამახალისებელი ერთგვარი განცხადებები ჩვენი უცხოური პარტნიორების, კოლეგების, ელჩების მხრიდან, რამაც დააბნია საზოგადოების გარკვეული ნაწილი. Მართველმა ძალამ და პარლამენტმა კაფიოდ განმარტა. ეს კანონპროექტი მივიღეთ, მაგრამ ვაგზავნით ვენეციის კომისიაში. ანუ სად? ევროპაში. ველოდებით მათ პასუხს. ამის მიუხედავად მათ გამოიჩინეს სულსწრაფობა და ძალიან კარგია, რომ გამოიჩინეს სულსწრაფობა, იმიტომ რომ ისე აღარ განვითარდებოდა, როგორც განვითარდა. მათ ეგონათ, რომ აქ რაღაც მოხდებოდა, არაფერი არ მოხდებოდა, არც მოხდება. ყველაფერი არის კონტროლის ქვეშ. Იმაზე მეტად არის გადაზღვეული, ვიდრე მათ წარმოუდგენია. ჩვენ ყველამ ეს კოლექტიურად მივიღეთ გადაწყვეტილება და ვთქვით, რომ ეს არის ერთადერთი სწორი გონივრული და ეროვნული ინტერესების შესაბამისი გადაწყვეტილება. ჩვენ დავამშვიდებთ ახლა სიტუაციას, ჩვენ გვჭირდება სიტუაციის დამშვიდება, სტაბილურობა, განვითარების მაღალი ტემპები და ყველაფერი იქნება ძალიან კარგი. Და ბოლოს მინდა უთხრა ჩვენს მტრებს კიდევ ერთხელ, რომ კიდევ ერთხელ მათ წააგეს და ვერ შეძლებენ ისინი ჩვენი ქვეყნის
დაანგრევას. Მათ ერთხელ უკვე დაანგრიეს ჩვენი ქვეყანა, ჩვენ მეორედ აღარ მივცემთ ამის საშუალებას. Premier-ministris განცხადებით რუსთაველის გამზირზე გამართულ საპროტესტო აქციებზე ახალგაზრდების ნაწილი, რომელიც შეკრებილებს სცენიდან მიმართავდა ნაციონალურ მოძრაობასთან ან მის პარტნიორ პარტიებთან იყო დაკავშირებული. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, აქციაზე ფრანკლინის კლუბის ახალგაზრდები და ზურაბ ჯაფარიძის პარტიის წევრები განსაკუთრებულად პროვოკაციულად იქცეოდნენ. Თავარი მიზანი აი ამ აქციების და ჩვენი დესტრუქციული extremistul mi-a se uitat de a gara de destrucție în colot. Este arăs cu extremistul organizație. Ați mă zrova, colectivuri. E colectivuri și razgumnesc cum. Nu rabis nu e cneme iluzia rom, e să hal gazdebi. Romele bit sena zi idgenen, dar sat ta o tuicit vin vin aris. E să ne coela ne iucne, dacă au și rebuli. Națiunul mă zrova băstan. Coela absolut urat, a înmat satelit organizație eptan, i cneme de se Europul Sakartvelo, Girci, Vașa de Spartia de Scoebi, ასევე ერთ-ერთი საინტერესო გამოიკვეთა უკვე მათი მონაწილეობა ეგრეთ წოდებულ ფრანკლინის კლუბის ახალგაზრდები, რომლებსაც წამლავენ პირდაპირ უნდა ითქვას და მის თაობაზე მე არ მინდა მონებს გაუსრულ, მაგრამ ან მეორეს მხრივ გამოძიებას ხელი შეუშალო, მაგრამ ეს არის პირდაპირი ანტისახელმწიფოებრივი ძირგამოთხრილი საქმიანობა. Ძალიან ბევრ ახალგაზრდას, მათ შორის მოსწავლეებს, ურეცხავენ ტვინს ამ ეგრეთ წოდებულ ფრანკლინის კლუბში. რა ხდება ფრანკლინის კლუბში? სად არსებობს აღნიშნული კლუბი. ეს კლუბი არის შექმნილი სააკაშვილის დედის უნივერსიტეტში, იულია ლასანის უნივერსიტეტში, რომელიც სხვათა შორის მე მინდა ახალგაზრდებს შევახსენო აქვე, რომ ეს უნივერსიტეტი, როცა სააკაშვილი იყო პრეზიდენტი, ერთ ლარად გადასცა თავის დედას. ამ უნივერსიტეტში შექმნილი არის ეს ერთგვარი ანკლავი. ძალიან ბევრი უცხოელი ფიქსირდება ამ დაჯგუფების გარშემო. Და მედის ახალგაზრდების მოწამულა მათი ტვინის გამორეცხვა და აი პირდაპირ მაგალითს გეტყვით. დადასტურებული ინფორმაცია მინდა გავუზიარო ჩვენს ხალხს. განსაკუთრებით ეს ფრანკლინის კლუბის ახალგაზრდები და ეს დატრენინგებული აი გირჩის დესტრუქციული ზურაბ ჯაფარიძის გირჩის მოძრაობის წევრები იქცეოდნენ ყველაზე მეტად პროვოკაციულად და გამოწვევად. მათ ქონდათ პირდაპირი მიცემული დავალება, რომ შესულიყვნენ პირდაპირ დაპირისპირებაში სპეცდანიშნულების რაზმებთან, პოლიციასთან, გამოეწვიათ მათი პროვოცირება, მოეხდინათ მოლოტოვის კოქტეილები. საიდან გაჩნდა მოლოტოვის კოქტეილები ბრჭყალებში მშვიდობიან აქციაზე? Მე მინდა ხომ მივმართო ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს ახალგაზრდებს, მათ მშობლებს, ჩვენ როგორი საზოგადოების მშენებლობა გვინდა, ჩვენ როგორი ქვეყნის მშენებლობა გვინდა, ჩვენ ვიძახით რომ გვინდა ნამდვილად ევროპული საზოგადოება ავაშენოთ და ამისკენ ვისწრაფით, გვინდა იყოს მშვიდობა, იყოს სტაბილურობა, ჩვენი ქვეყანა გავაერთიანო, გავაძლიეროთ, ეკონომიკა პირს დავაყენოთ. აქ ვინ ბედავს, როგორ ბედავენ, რომ ამ ახალგაზრდებს იყენებენ ფარად, რომ მეტყვენ წინა ხაზზე უშვებენ, ისურიან მოლოტოვის კოქტეილებს, თქვენ ნახეთ კადრები. 60-მდე პოლიციელი არის დაშავებული. ლამის სოცხლად დაიწვა რამდენიმე პოლიციელი. ჩვენ ამას ვისვაპატიებთ? ყველა ეს ადამიანი იქნება დასჯილი უმკაცრესად. მე ეს მინდა განაცხადო. Premier-ministrul თქვა ისიც, რომ აქციებზე იყვნენ ახალგაზრდები, რომლებიც მშვიდი ფორმით უჭერდნენ მხარს ევროპულ კურსს. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ეს ახალგაზრდები არ უნდა აღმოჩნდნენ დესტრუქციული ოპოზიციის გეგმებში ჩართულები. მთავრობის მეთაურის განცხადებით, სწორედ პოლიტიკოსები იყენებენ მიზანმიმართულად სტუდენტურ ძალას და ცდილობენ მათ დარწმუნებას, თითქოს ქართული ოცნება ევროპულ გზას არ ირჩევს. ირაკლი ღარიბაშვილმა ახალგაზრდებს მიმართა და მოუწოდა არ გადაიქცნენ პარტიების ბრძოლის ინსტრუმენტად და მანიპულაციად ობიექტად. Გარდა აი ამ დესტრუქციული ანარქისტული მოძრაობის წევრებისა, იქ ძალიან ბევრი გულანთებული მოსწავლეც იყო, ბევრი სტუდენტიც იყო, მაგრამ არა ასეთი აგრესიული მშვიდად იდგნენ, აპროტესტებდნენ, უბრალოდ ხარს უჭერდნენ ევროპის იდეას. მაგრამ მე არ მინდა და არ მსურს, მე მინდა კიდევ ერთხელ დავაფიქსირო ჩემი პოზიცია, რომ ეს ადამიანები, ჩვენი თანამოქალაქეები, ჩვენი შვილები, ჩვენი ძმები და დები არ უნდა იყვნენ აი ამ დიდ შეთქმულებაში ნებით თუ უნებლიეთ ჩართულნი. ჩვენ გეუბნებით ყველას, ვეუბნებით მათ. Ნუ გახდებით მანიპულირების ობიექტი და ვიღაცის ხელში, ვიღაც პოლიტიკური პარტიების ხელში ბრძოლის ინსტრუმენტი. თქვენ გიყენებენ, მიმართავ ჩვენს სტუდენტებს, გიყენებენ, იყენებენ ეს პოლიტიკური ხელმოცარული გაკოტრებული ადამიანები. გატყუებენ. გატყუებენ, რომ ოცნებას არ უნდა ევროპული გზა. Მე ფაქტები მოგიყვანეთ. ფაქტები მოიყვანონ ნაცმოძრაობის
ai am pașistul organizației, s-ar urma gândim, raga, etes mat, Europa Gzaze. Arcet, arapire ga ugătebiat, arapire, s-ar tot. Es oila peries, miti romeli ce ikna, es ha si halbe, zalem beuri adamieni. Ma ce zalem beuri naționubis, uđak se vrebi, a mă ocini acția zi. Zalem beuri mat, America, bodiș mu mihada. Martla megune, ragați câteva dau. Eha, adamieni, magitu mareți gunieri, adamieni, magitu gamsau de bit, schovule bizganu, čuen guax goneba. Deci, ce văzut, analiz gagiteba. Tetris da șauiz garceva. Tu ești arșe guizlie, mașini, pretenzii agar unde condes, ro, čuen guinda, marta zlieri sa cum șecnu. Minda ki de vârtel la usna, pe roric și čuen sa hagas deps. Mat mi-u martu. A ce mu, șui lebu, ce mu, debu da zmebu. Gavi sunu, te se gisaidan, daitsko zogada, čuen niko ekonis, eurointegrație gzaze, realuri, hersahvi progres. Vin moitana, realuri progres. Saka șuma, n-am duo dara. Ratom Saakašvili, ert-erti ყველაზე anti-europuli, tavisi bunebit, tavisi martvelobis stilit, șeșlili dictatori, romelis martavda ჩვენს ქვეყანას, brutaluri sastiki metodebit, acamebda, klauda, halks, ახალგაზრდებს, მათ შორის, 300.000 ადამიანი გაასამართლა, მისი გუნჩი, მისი გუნის წევრები იყვნენ მერაბიშვილი, მკვლელი, ახალაები, მწამებლები, ქარდავები, მიგის ქარდავა, და რეკეტიორი გეზერაშვილი. Trebuie să igiu echalchi, upiri spirit de bat, ce oni cu echnis, ce oni dobas, ce oni mokalake, ce oni șuilebis, usart cu echnis, ce oni se europul momovas. Salian carga duisit, vizinem, nu știu, manam draga u ketebia, am aziagar, ce va cert cu echnis, urat gebas. Kacmar umat, 3 miliarde, tavisi gibidan, gada i hadat, salian beori, magari sakme ga u keta, ce oni cu echnis. Real urat, man da bruna, ce oni cu echnis, democratul garvitarebis gzas. Ațnenili ihu, sa iert gasotrum, Saakašvili stavar ideea iho, are Europa sta integrație da čkareba, da și gasane tako erom, sami cili zda guvene bi da uicet čuen, asociere pisht nahme vaze mușao. Rato, amat gada debuli kondat. Isi rogoc uvizor režim ze mușao. Čuen da uicet, čuen gada mogu eca, mi vikavim maši činjaka sakta ministre, mi gada mogu eca, sore des, viza liberalizacije samokonu gegma. Eha raga eta usuneba. Euro integrație zaze, romi zahian, rom, Europa guinda. Kuelaz guinda Europa. Čuen kuelaz guinda Europa. Ce vaxam tot mașta zgodobă, ce înseamnă hagazdev, ce înseamnă șuilev, ce înseamnă smerzda devs. Vin muace raheli, asociirebis ce dahmebas. Me muace raheli, cartul o să nebis sahelit. Ta uspol vaciubas vin muace raheli. Romai ce înseamnă șuilebis, ce înseamnă debis, mebis, ce înseamnă mukalakebis, businessmen, mașezlon, covaguari, gada sahadebis garișe, nulovani, begarit, producții zgatana, ruinis da scoav nebismer producții. Manam de gasotrom, Vizis asahebat, Ramhela Rigebidga, sa consulovipsi, Salian Beuri, Machuris Beuri Magalitvici, Hirsebi, Shemlachavi, Sakcelevski, Hdebuda, sa consulovipsi. Varahzlevden, Vizers, dar în doboden, ce mi-a smokala keps. Ce mi-a heli suplimam gageta, ce mi-a zmebuda, ce mi-a șulibuda, ce mi-a debuda, ce mi-a megovrebu. Ce mi-a heli suplimam gageta, isurum. Ce mi-a kuehana, agiaris, rogur, sando, partniori. Rudis mohdaes? Oretas, hutmetlis, chuidmet decembrie. Roca, sabolo, ce mi-e metaurobit, mașin, pirul premierul ministru Dros, dai hura, coela valde buleba. De coeca n-am dai cu uizot, mimosa, europași. Aram hul de elita, sa acașul se elita, ma scoașe, le bună penam. Armed nebismi, radam, mi-e strieșe uzlia, ichidus, ase urot bilet, gaprine se europași, te-mi urot, sa mă uite sa gatul. Ai zminga, e tamei gomre. Cartul mă usnim, vezi gagida, bizinei unii și umada, mi s-ma gundima. Da, silat bednieri barom, mumecera oficialul a ganat schadi, eurocaușirii se eurobaze. Dar mi-e uget, cu ecana mi-e uget, pierdut europuri perspectivă. Saakašvili copil, cu helis plebaș, perspectivă chiar uget nebuda. Și în sajtul ar se boba și eu scoate, trebuie să uverim să acum țipă. Imediat cu Irașii, Irakli, Haribașul, mai sau Brahim, Mihca, Webzerom, Lebis, Heli, Suplebas, Eurointegrație, Zgzazie, Usmat, Čoriski, Devert, Holganu, Marta, Sazuga, Doebas, Rom, Constituția și Europul, Kursi, Šesah, Epčanec, Eric, Hartul, Ocnebas, Ekutnis, Candidati, Status, Sekit, Kuarom, Tudam, Sahurebul, Mirebazia, Saubari, Status, Sakartul, Oclis, Bolom, de Mirebs. Ce e maximum suagetivt, maximum gavaget tukwe, Parlament, Mazalian, Magrati, Mușava, Taurobastaneta, ce e cu Elam, Mertat, cu Elaper, gavaget trom. Ყველა რეკომენდაცია რომელი ჩვენი შესრულებელია შეგვესრულებინა მაქსიმალურად მოკლე დროში. ეხლა ჩვენი მოუდენი არის რომ ვინაიდან ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ სტატუსი უნდა მივიღოთ წლის ბოლომდე. Თუ დამსახურებულ მიღებაზეა საუბარი. ჩვენი ქვეყანა იმსახურებს კანდიდატ სტატუსს. Თუ ვინმე საბოტარს გაუწევს
და სულ რო გაუწევს საბოტაჟი, ეს არის ისევ აი ეს დესტრუქციული ანარქისტული. საუბრობდით ადრე. ძალები. Თუ ვინმეს არ უნდა დღეს კანდიდატის სტატუსის მიღება, ეს არის დესტრუქციული აი ეს რადიკალური ოპოზიცია. Რატომ? Statusul მიღების შემდეგ practicat mat xelidan etselebat ovelguari asupra braldeba da verapes vogar dakhsam raundat kva kho maksimumi gavoqete chvenam bolo periodchi amito qvelaper sheezdebia rom sabotaji iqos meti areuloba iqos rotsaubari iqo rom am konstitutsiur chanatseris vigats vinme argobs to arargobs konstitutsiashi chanatseri gaketda soret kartulosnebis iniciativis shedegat kho chven viqavit iniciatoro chven chavtseret rom chveni kveqnis ertad-erti alternativă, შეუქცევად de gza, არის ევროატლანტიკური. Asta mi-am dat cuelas, usurum șuidoba, stabiluroba, și unde am dat snarde, cuela pe rețele în cargat, dar cu ecanul dat, sau iconut, ca iconut, sam șuidobus. Premier-ministrul Omzeci sau Braira, care a arătat șulis gans, a debit cartul Iocne Barda, ușeb smeore pront, da, mi se iluzia arabi sunt dah condes, premierist Kmit Mat Mimart Vinc, Stilovsk, care a nașit și Moitanos, destabilizația, da, o Mihaeli supleba, u compromiso i kneba. Cargirat Mohda, Mohda strul ilustrația, amadamianibis. Este că Gerdavic o tavidam, sama se enjoy, uga RT nebuli, sama se arată Santa Urborganția. Შეუერთა ამ პეტიციას, ინი იყო ჩართული ამ აქციის ორგანიზებაში. Ამას დაემატა ნაც მოძრაობა კოლექტიური, გირჩი, ეს კლუბები, რაც ორგანიზებ რაც არ შექმნილი. Და რა თქმა უნდა, მათი ეს ამოცანა კიდევ მეურებ იყო დესტაბილიზაციის გამოწვევა, რაღაც გარკვეული პროვოკაციების მოწყობა, მე არ გამოურიცხავ კიდევ მეურებ ვიცით მათი ინფორმაციების დაუბაზე, მათ გეგმების დაუბაზე. Და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა, მთავარი მიზანი არის უკრაინის ასე თქვა, როგორც თვითონ ამბობენ, უკრაინის დახმარება ომში, როგორ მეორე ფრონტის გახსნა. Ამათ იციან ამ ადამიანებმა, რომ არჩევნების გზით წარმოუდგენელია, რომ ნაციონალური მოძრაობა, ეს დესტრუქციული მჩაგვრელი ძალა დაბრუნდეს ხელისუფლებაში. Ამიტომ მათი მთავარი ერთგვარი ძალიან მცირე, მაგრამ თეორიული შანსი არის ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობა, გადატრიალების მოწყობა რაღაც თემაზე, ნებისმიერ ამაზე მაგალითად. Da, შემდეგ რომ გაიმყარონ ხელისუფლება, რაღაც ისეთი სამოწყება, რაც მათ კონსოლიდაციის საშუალებას მისცემს. Ეხლა რა არის ძალაუფლების კონსოლიდაციის საშუალება? Ასეთ ვითარებაში არის ომი. Როგორ გვიკიჟინებენ, რომ რატომ არ ვერთვებით ომში? Წარმოვიდგინეთ, რომ დღეს საქართველოში იყოს ომი. Აღარ მინდა დეტალებზე წავიდე, ძალიან ყველამ კარგად ვიცით, რა მოხდება. Ქვეყანა გადაიქცევა, ჩვენი ლამაზი ქვეყანა გადაიქცევა პოლიგონად. Აი ეს ადამიანები, ვინც ეს ყველაფერი იცის, ცდილობენ, რომ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ამ დალაგებულ დაწნარულ ქვეყანაში შემოიტანონ დესტაბილიზაცია და ომი. Ვიქნებით უკომპრომისო. Ჩვენს ხელთ არსებულ ყველა კანონიერ საშუალებას გამოვიყენებთ, რომ არცერთი ასეთი ადამიანის ქმედება არ დასჯეს პასუხგაუცემელი. Მითხრეს, რომ მომივიდა ცნობები, რომ რამდენიმე ათეული უკრაინაში მებრძოლი დაბრუნდა საქართველოში. Მე მინდა მათ მიმართო. მათაც ნუ ექნებათ რაღაც ილუზია და განცდა იმისა, რომ აქ რაღაც მოხდება. Არაფერი არ მოხდება, ჩემოძმებო. Მე მინდა ყველას უსურვო, ყველა ადამიანს, რომელიც დღეს უკრაინაში იბრძვის, შვიდად დაბრუნება, მშვიდობიანად დაბრუნება საკუთარ ოჯახში, ოჯახებში, სახლებში. Და ნუ დაიდებენ საშულიშვილო ვალს და საშულიშვილო ცოდვას ნუ ჩაიდენენ. Nu a cuvenit ai am binzur provocatorul s dar nu cerut vina provocatiei. Ma n-am să n-am cartul să ne bari scrie despre băș. Chuen ac arda ușept meure prunz. Ez ariz gamuriz chul. Am azi arau în arunda picrobdes iluzia arau însar condes. Nu urzam adamine. Sky News-მა Mihail Saakashvili-ის ინტერვიუ გამოაქვეყნა. Პატიმარი Saakashvili აცხადებს, რომ უკრაინიდან მისი ჩამოსვლის მიზანი ქართველი ხალხის გამოფხიზლება იყო, რადგანაც საქართველო რუსეთისკენ არის შებრუნებული. მშავდებულმა აქციის მონაწილეებსაც მიმართა მათ სიფხიზლისა და მობილიზაციისკენ, დასავლელ პარტნიორებს კი ოლიგარქთან დელიკატურობის შეწყვეტისკენ მოუწოდა.
Ucraina și colazem zime vitareba Bahmut și am zime danac argabis miu hedavat rusului zale bicalac se struli controliz dam care bas vera herheben tumța calac și copii. Ucraina li sam hedrobis alca și mocți se visim stelo bas arțoate. Ucraina li mharis monacem colot gasului dregamis gamna lobașin rusebma Bahmut și oras ormuțam de jariscați de acarges. Poluert cu irași Bahmutchi moțina am dăghi să atasas ce a riscat semeticava în adguret. Atascuta semeticii da și-au dat abzorlis garzele baga și auzlia. Ca în adgurebul ea a tobit erteuli tehnica da at semeticii iar a risat scobi. Ucraina și auzlia istoriul lisitul lui Bizgada la hua. Am asim șem tua și auzlia tu ertianu bașe o inarciunept. Ertmanețe da cu ecanaze vizrunept. Madluba suhti cu ela suistui sat sul erti iar a ris Ucraina da Ucraina lebi. Cu ela suistui sat mnișnolovania ce ni ertoba. Madluba cu ela vința hla ce ni cu ecanis da mogi de blobis. Ucrainii susabtoabi samsahuri informații s-a bolot de adăsturdarom ucrainelii samhedro romlis dahuretis cadrebit ramdenimet ghisin gaurtsolda snaiperi Aleksandr Matsievskia. Uțrebis gans hadebit Matsievski ocupante maurietes uțdauritslis uțdat decembers dahuretes. Video chanatari media și gasul cu iras gaurtsolda mama ca țiromelis cadreb și chans ambups dideba Ucraina srișem de gats masces cu suxnian. Ucrainis prezident ma Aleksandr Matsievski zgmiris odeba mianicea. Ruseti Ucraina s-a numșim zine medana care gebs ganit stistum sau mișe de gebi Rusetis regiune bze scoada scoagoara de aisa heba, mișe sa britanetis de azor lui Sangari și anatcoami, document ce agniș nu li-ar Moscovi de Sankt Peterburg, om și dana care gebis mhriu și dare bit nacle badarian, dazar ale bulebi Rusetis agmo sau et regiune pșiki dana care ghi odzdati ormut germetia. Valaze meta de etnicuri umțire sobebi dazar al dnen magalitat om și dagupulta samut stat hutmet procent, azahebi de tatrebi și adgene. Belarusis prezidenti Iranși Chavida oficialului vizitis parglepși Aleksandr Lukashenko iranel kolegas da umagles lider șeftueba Belarusis prezidentis aparatis informațiit mxarebi transportis mrețolobisa de logistikis peroși. Tanam șomlobis sakit hebzgani xilaven. Moldovis dedakalakshi antisamtavrobo aktsia gaimarta aktsiis monatsileba pasebis zrda gaaprotestes da mtavrobisgan komunaluri kharjebis dafarva moitkhoves. Ismoda NATO-shi gatsevrianebaze uaris tkmisa da neutralitetis gamqarebis motsodebebits aktsia prorusuli partiis mier iqo organizebuli romelis shertebul shtatebs sanktsirebulta siashi khav sheqvanili. Aktsiis monatsileba parlamentis shenobisken sades gadaadgileba rashits mat kheli samartal damtsvolebma sheushales. Politsiam 50-ze meti aktivisti daakava. Moldovis Ხელი სუფლება აცხადებს, რომ საპროტესტო აქციების ორგანიზატორები მოსკოვიდან იმართებიან. Polonetis ხელისუფლება რუსული სპეცსამსახურების მიერ ევროპელი დეპუტატების მოსყიდვის შესახებ მტკიცებულებების გამოქვეყნებას აპირებს. Ინფორმაციას პოლონური მედია ქვეყნის პრემიერ-მინისტრზე დაყრდნობით ავრცელებს. Პოლონეთის პრემიერის თქმით, შინაგან საქმეთა მინისტრი უახლოეს პერიოდში გამოაქვეყნებს დოკუმენტებს ევროპარლამენტარებზე რუსული სპეცსამსახურების გავლენის შესახებ. Საუბარია რამდენიმე ევროპარლამენტარზე, რომლებიც პოლონელები არ არიან. Საზოგადოებრივი პროტესტის მიუხედავად საფრანგეთის სენატმა საპენსიო რეფორმა დაამტკიცა, გადაწყვეტილებას მხარი დაუჭირა 195-მა დეპუტატმა, წინააღმდეგ კი ხმა 112-მა მისცა. ემანუელ მაკრონის მიერ ინიცირებული რეფორმა საპენსიო ასაკის 64 წლამდე გაზრდას ითვალისწინებს. Საპენსიო რეფორმას პარიზსა და ქვეყნის დიდ ქალაქებში ასობით ათასი ადამიანი აპროტესტებს. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Სიახლეებს გაეცანით იმედი ნიუს ჯიზეთს დროებით.